ბატონო მეთიუ, დიდი მადლობა ინტერვიუსთვის დრო რომ გამონახეთ. 2008 წლის აგვისტოში თქვენ სახელმწიფო მდივნის მეორე მოადგილე იყავით ევრაზიის საკითხებში. როგორ იხსენებთ ომის გარემოებებს, რა გზავნილების კომუნიკაცია მიმდინარეობდა საქართველოს მთავრობასთან და რას ეუბნეოდით რუსებს? I was in that position for 3 years before that, and ამ პოზიციაზე ომამდე 3 წლით ადრე დავინიშნე. მანამდე კი მსგავსი თანამდებობა მეკავა პრეზიდენტი ბუშის აპარატში. იქ ვიყავი პრეზიდენტ შევარდნაძის ხელისუფლებიდან პრეზიდენტ სააკაშვილის ხელისუფლების გადასვლის დროსაც და წლების განმავლობაში ვიყავი იმის მოწმე, რომ რუსეთი ზრდიდა სამხედრო ძალებს სამხრეთ ოსეთში. არ ყოფდა საერთაშორისო შეთანხმებებს. 90-იანების ბოლოს გამოეთიშა სტამბოლის პროტოკოლს და ბოლოს დაიწყო მძიმე ტექნიკის შეყვანა სამხრეთ ოსეთში როკის გვირაბის გავლით. ეს მოქმედებები განსაკუთრებით 2008 წელს დასავლეთის მიერ კოსოვოს აღიარების შემდეგ გახდა უფრო ინტენსიური. პრეზიდენტმა პუტინმა გადაწყვიტა კოსოვო ძალის გამოყენების პრეცედენტად გამოიყენებინა. არ ვიცი რის მიღწევას სურდათ, სამხრეთ ოსეთისა და აფხაზეთის აღიარება, თუ როგორც ლავროვმა უთხრა სახელმწიფო მდივან კონდოლიზა რაის, პრეზიდენტი სააკაშვილის ხელისუფლების დამხობა. უბრალოდ მოუწევს ის, რომ ახლა როცა პრეზიდენტი პუტინის სირიაზე საუბრობს, ამბობს, რომ ძალის გამოყენება სუვერენული სახელმწიფოს წინააღმდეგ დაუშვებელია ნებისმიერ შემთხვევაში. თვითონ კი არა მხოლოდ საქართველოზე სამხედრო ოპერაციის ბრძანება გასცა, არამედ მისმა საგარეო საქმეთა მინისტრმა საჯარო თქვა, რომ სუვერენული ქვეყნის მთავრობის შეცვლა სურდა. აი რა მახსოვს მე. 2004 წლის ივნისში მაშინდელმა პრემიერ-მინისტრმა არაჩვეულებრივმა ადამიანმა ზურაბ ჟვანიამ აღელვებულმა დამერეკა და მითხრა, რომ რუსებს მძიმე ტექნიკა ჯავაში შეჰყავდათ. მახსოვს უწყვეტის ზეწოლა რუსეთისგან. იქნებოდა ეს დესანტის გადასროლა აფხაზეთში, რკინიგზის გაყვანა თუ უდიდესი დიპლომატიური წნეხი. ასევე მახსოვს, რომ შეერთებული შტატები უწყვეტად გარკვევით და მკაცრად ეუბნებოდა საქართველოს, რომ თბილისმა აზრადაც კი არ უნდა გაივლოს რუსეთთან სამხედრო დაპირისპირება. ეს გზავნილი იყო მკაცრი და ზოგჯერ უხეშიც კი. ჩვენ ვეუბნებოდით, რომ თუ წამოიწყეთ სამხედრო დაპირისპირება, წააგებთ. საქართველოს მოგების არანაირი შანსი არ აქვს. მთლიანად განადგურდება ის დანაყოფები, რომლებიც ჩვენ აღჭურვებთ და გავწვრთენით. გაქრება ნატოში გაწევრიანების უმცირესი შანსიც კი და ჩვენ ვერ დაგეხმარებით. თვეების, წლების განმავლობაში ვაგზავნედით ამ მესიჯებს საქართველოში. ასევე ვესაუბრებოდით რუსებსაც და ვეუბნებოდით, რომ რაც უფრო ინტენსიური იქნებოდა მათი მხრიდან ზეწოლა თბილისზე, მით უფრო ნაკლები საშუალება ექნებოდა ამერიკას საქართველოს თავის შეკავებაზე დაეყოლიებინა. 2008 წლის ივლისი იყო, როცა ჩემმა რუსმა კოლეგამ მითხრა, რომ მომდევნო თვენახევრის განმავლობაში მთავრობაში არავის ეცალა საქართველოსთან დაკავშირებული სამშვიდობო გეგმის განსახილველად. აი მაშინ უკვე ვიცოდი, რომ არაფრის გაკეთება არ უნდათ, იმიტომ რომ ომის დაწყება გადაწყვეტილი ჰქონდათ. საქართველოს არაფრის გაკეთება შეეძლო ამის თავიდან ასაცილებლად. My Russian counterparts said we're totally unavailable for the next month and a half to discuss your new peace plan for Georgia. Then I knew they weren't going to talk to us because they decided they're going to war. And so, yeah, there was nothing really the Georgian government could have done to avoid it, I think. What, in your opinion, was the strategic goal of Russia? The real strategic goal was clearly achieved by Russia, which was to prevent Georgia from moving toward NATO membership. ჩემი აზრით, რუსეთმა სტრატეგიულ მიზანს მიაღწია ეს საქართველოსთვის ნატოში გაწევრიანების ხელი შეშლა იყო. მახსოვს 2008 წლის ზაფხულში მედიაციის ერთ-ერთ შეხვედრაზე ნატოში გერმანიის, საფრანგეთის და დიდი ბრიტანეთის ელჩებთან ოთახში მარტო დავრჩი. ვუთხარი, რომ რუსები რაღაცას აპირებდნენ და ჩვენ ოთახში მყოფ ადამიანებს შეგვეძლო მათი შეჩერება. ვუთხარი, რომ მიგვეცა საქართველოსთვის რაიმე კონკრეტული გარდა მუდმივი გამეორებისა, რომ ძალა არ გამოიყენებინა. აგვემოქმედებინა დიპლომატიური პროცესები, რომლებიც აფხაზებსაც ჩართავდა პროცესში. მაგრამ ჩვენი ევროპელი პარტნიორები მზად არ იყვნენ საქართველოსთვის ის გარანტიები მიეცათ, რომლებსაც საქართველო ასე ელოდა. მართალი გითხრათ, მაისამდე არც ვაშინგტონი იყო მზად ამ გარანტიების მისაცემად. And Washington wasn't, until May of 2008, wasn't willing to provide such assurance either. What do you make of it, though, especially from Washington? If Washington was and President Bush was one of the რას უკავშირებთ ამას? პრეზიდენტი ბუში საქართველოს ნატოში გაწევრიანების ერთ-ერთი ყველაზე აქტიური მხარდამჭერი იყო, მაგრამ თქვენ ამბობთ, რომ ვაშინგტონი მზად არ იყო საქართველოსთვის უსაფრთხოების გარანტიების მისაცემად. რატომ? What's the reason for that? That's a great question. First of all, Americans in the Bush administration, or the Clinton administration, came to love Georgia. ეს ძალიან კარგი შეკითხვაა. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ როგორც პრეზიდენტი კლინტონის, ასევე პრეზიდენტი ბუშის ადმინისტრაციას საქართველოს ძალიან უყვარდა. შეუძლებელი არ გიყვარდეს ეს ქვეყანა, ხალხი, ბუნება, სამზარეულო, მუსიკა, ყველაფერი. უცხოელისთვის საქართველო რომანტიული ადგილია. საქართველოსთან ამერიკას ემოციური კავშირები ჰქონდა იმის გამო, რომ ეს იყო პატარა ქვეყანა, რომელიც დამოუკიდებლობის მოპოვებას ცდილობდა.
ჩვენ ძალიან კარგად ვიცოდით თუნდაც შევარდნაძის მმართველობის დროს, რომ მოსკოვს საქართველოს დამოუკიდებლობა არ უნდოდა და რა თქმა უნდა არ უნდოდა საქართველოს ნატოში გაწევრიანება. ჩვენი შეხედულება ასეთი იყო, რომ თუ ერთ ქვეყანას ნატოში შესვლა უნდა და ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ალიანსის წევრობა მოიპოვოს, რუსეთს არ უნდა მისცემოდა საშუალება ამ ქვეყნის სურვილს ვეტო დაადოს. აი ეს შეხედულება ამოძრავებდა ჩვენს პოლიტიკას. გარდა ამისა, ამერიკას ვარდების რევოლუცია არ წაუქეზებია. ვარდების რევოლუცია მოხდა. ამერიკაში ბევრი მაღალჩინოსნის სურვილის საწინააღმდეგოდ მიხეილ სააკაშვილმა ხალხი ქუჩაში გაიყვანა. საფუძველი ჩაუყარა მოძრაობას, რომლითაც შემდეგ ხელისუფლებაში მოვიდა და მთავრობაში მოიყვანა ახალგაზრდა კადრი, რომელსაც განათლება დასავლეთში ჰქონდა მიღებული. მათ იგივე ღირებულებები ჰქონდათ როგორც ჩვენნაირად ფიქრობდნენ. ამერიკას უნდოდა ეს ადამიანები წარმატებული ყოფილიყვნენ არა საკუთარი თავისთვის, არამედ საქართველოს უკეთესი მომავლისთვის. ამავე დროს პრეზიდენტ სააკაშვილს ვაშინგტონში უყურებდნენ როგორც დინამიურ და ხანდახან იმპულსურ ლიდერს. მის შესახებ ვაშინგტონს ინფორმაცია მოსკოვიდანაც მოსდიოდა. ამ ყველაფერზე დაყრდნობით ამერიკაში ფიქრობდნენ, რომ ქართველები ახალგაზრდები და გამოუცდელები იყვნენ რუსებთან შედარებით და მათ გარკვეული შებოჭვა სჭირდებოდათ. ამიტომ ჩვენ ფიქრობდით, რომ საქართველოსთვის სამხედრო, ფინანსური თუ პოლიტიკური ზედმეტი მხარდაჭერა შეიძლება გამხდარიყო გადაწყვეტილების საფუძველი, რომელსაც ზოგიერთი პოლიტიკოსი პრეზიდენტ სააკაშვილის ენერგიულ ხასიათს დაუკავშირებდა. ამიტომ ვაშინგტონი და განსაკუთრებით ბერლინი ამ გადმოსახედიდან ალბათ მათი ეკონომიკური ინტერესებიდან გამომდინარე ასკვნიდნენ, რომ რუსები უფრო გამოცდილები და პასუხისმგებლობის მატარებლები იყვნენ. ამით საქართველო მოვაქციეთ კუთხეში და ვუთხარით, რომ აი ამას არ გააკეთებ. ის კი არ გვიქვთ თუ რა უნდა გაეკეთებინა იმისთვის, რომ ჩვენგან უფრო მეტი დახმარება მიეღოთ. Was putting Georgia in an impossible corner where we said, don't do this, but we didn't say, do this, and we'll help you until the very end. In retrospect, what do you think were some of the weaknesses of the Georgian government? რა იყო საქართველოს მთავრობის ყველაზე დიდი სისუსტეები ომამდე და ომის განმავლობაში? During the war, for certain, a weakness was that when the Georgian government appeared to become convinced that the Russians were launching an offensive into South Ossetia through the Rocky Tunnel, I guess some ომის დროს ის იყო, რომ 7 აგვისტოს, როცა საქართველოს მთავრობა უკვე დარწმუნებული იყო იმაში, რომ რუსეთს ჯარი შემოხდა როკის გვირაბიდან, ქართულმა შენაერთებმა უკან არ დაიხიეს, როგორც ამას ჩვენ ვეუბნებოდით. მეც ამას ვეუბნებოდი მაშინაც, როცა საგარეო საქმეთა მინისტრ ტყეშელაშვილთან და სახელმწიფო მდივან კონდოლიზა რაისთან ტელეფონზე ვსაუბრობდით. ჩვენ ქართველებს ურჩევდით, რომ უკან დაიხიათ და მიეღოთ თავდაცვითი პოზიციები. ამ შემთხვევაში მთელ მსოფლიოს ეცოდინებოდა, რომ რუსეთის საქართველოს დაესხა თავს. დიდი შეცდომა კი ის იყო, რომ მას შემდეგ, რაც რუსებმა და ოსებმა ქართული სოფლების დაბომბვა დაიწყეს, საქართველო მათ ცეცხლი დაუბრუნა. საქართველოს რომ არ დაეწყო იერიში და დაეხია უკან, ქვეყანა ომის შემდგომ პოლიტიკურ ომს მოიგებდა. ქართველებს დაავიწყდათ, რომ ომი პოლიტიკის გაგრძელებაა. მათ ასევე იფიქრეს, რომ საომარ ოპერაციებში მოიგებდნენ. მათ ამის შანსი არ ჰქონდათ და რომს მოიგოთ რუსეთს პოლიტიკურ ომს მაინც ვერ მოუგებდნენ. აი ეს იყო კიდევ ერთი დიდი შეცდომა. ეგონათ რომ ომს მოიგებდნენ, მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს საუკეთესო ჯარისკაცები მაშინ ერაყში იყვნენ. ყველაზე დიდი შეცდომა კი ის იყო, რომ სრულიად არასწორად იყო გაგებული ჩვენი განზრახვები. ჩვენ სრულიად გასაგებად ვეუბნებოდით, რომ თქვენ არ ხართ ნატოში. სროლაზე მიდგა საქმე ვერ დაგეხმარებით. ჩემი პირადი გამოცდილებიდან ვიცი, რომ ომის დროს ზოგიერთ ქართულ მაღალჩინოსანს არ სჯეროდა, რომ ჩვენ სამხედრო დახმარებას არ აღმოუჩენდით საქართველოს. და ეს იმიტომ, რომ ასე ძალიან გვიყვარდა ეს ქვეყანა. ეს გიგანტური შეცდომა იყო. ჩვენ ხშირად გვაკრიტიკებდნენ, რომ საქართველოსთან ძალიან თბილი დამოკიდებულება გვქონდა, რომ ზედმეტ მხარდაჭერას ვაძლევდით, მაგრამ ის არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ საბოლოო ჯამში გადაწყვეტილებებს ქვეყნის არჩეული ლიდერები იღებენ და ამ შემთხვევაში მათ არასწორი გადაწყვეტილება მიიღეს. Ultimately, it's the elected leader who has responsibility to take the decision, and they took not the best decision. How far from რამდენად შორსაა საქართველო ნატოს წევრობისგან ამ ომის შემდეგ? Today, yeah, after the war, far in terms და ეს შორსა იმ პოლიტიკური მოსაზრებების გამო, რომლებიც არასწორია, მაგრამ ევროპაში დამკვიდრდა როგორც სიმართლე, რომ ომი საქართველომ დაიწყო. ეს ასე არ იყო. ყველას ავიწყდება რუსეთის მხრიდან სამხედრო მობილიზება, არა მხოლოდ ის, რაც ჯავასთან დაკავშირებით ზემოთ ვთქვი, არამედ კავკასიაში უმსხვილესი სამხედრო წვრთნები ისტორიაში. ეს რა დამხობა იყო და თან ამ დროს ქართველებმა გადაწყვიტეს თავს დასხმოდნენ რუსეთს, ისიც ისეთ დროს, როცა საქართველოს საუკეთესო ჯარისკაცები ერაყში იყვნენ. ეს ხომ აბსურდია. მაგრამ სამწუხაროდ ჩამოყალიბდა არასწორი შეხედულება, რომელმაც საქართველო დააზარალა. ომი პოლიტიკის სხვა მეთოდებით გაგრძელება ეს არ უნდა დაგვავიწყდეს. ადამიანებს, რომლებიც მანამდე ამბობდნენ, რომ ტერიტორიული კონფლიქტების მქონე ქვეყნები ნატოს წევრები არ უნდა გახდნენ, ახლა უფრო მყარი არგუმენტები მიეცათ. მიუხედავად იმისა, რომ ასეთი კონფლიქტები უამრავია ევროპაში, უნგრეთში, რუმინეთში, სლოვაკეთში, ესპანეთში, ბასკებთან და კატალონიასთან დაკავშირების და ასე შემდეგ. შეკითხვაზე ძალიან კონკრეტულ პასუხს გცემ, მაგრამ ამასთან ერთად მინდა ვთქვა, რომ ნატოში გაწევრიანება მიუწვდომელი სურვილი არ არის. რეგიონში სხვა ქვეყნებს რომ შევხედოთ, საქართველო გაცილებით წინ დგას არა მხოლოდ მიზნებით, არამედ რეფორმებითაც, რომელიც ასე აუცილებელია ნატოში გაწევრიანებისთვის.
შიკაგოში, ჩემს მშობლიურ ქალაქში, ალიანსმა კიდევ ერთხელ დაადასტურა ბუქარესტის გადაწყვეტილება, რომ საქართველო გახდება ნატოს წევრი, მას შემდეგ, რაც წევრობის კრიტერიუმებს დააკმაყოფილებს. თუ საქართველომ გადაწყვიტა და დააკმაყოფილა ეს კრიტერიუმები, მაშინ ალიანსში დებატების სხვა მიმართულებით განვითარდება და 2008 წლის აგვისტოს მოვლენებს ისეთი დიდი მნიშვნელობა აღარ ექნება. And then I think what has happened in 2008 will be seen in a much different light and maybe will carry less weight. What do you think about the narrative that the Georgian government or the parliament should investigate the circumstances? თქვენი აზრით, უნდა გამოიძიოს თუ არა საქართველოს ახლანდელმა მთავრობამ ომის გარემოებები? Do you think that will bring some benefit to the country, and to what purpose should that investigation be conducted? I think it's completely legitimate. Every major military operation or war should be investigated in the United States by our Congress. ჩემი აზრით ეს სრულიად ლეგიტიმური მოსაზრებაა. გამოძიებული უნდა იქნას ყველა მსხვილი სამხედრო ოპერაცია, ომი. ამერიკის კონგრესი ყოველთვის იძიებს მსგავს შემთხვევებს. აკადემიურ წრეებს უნდა მიეცეთ საშუალება გამოიკვლიონ გარემოებები. მე დიდი იმედი მაქვს, რომ ასეთი გამოძიება არ იქნება პოლიტიზირებული და იქნება სამართლიანი. ადამიანებს საშუალება უნდა მიეცეთ გაიგონ საღი მოსაზრებები ისეთი ადამიანებისგან, რომლებიც უშუალოდ იყვნენ ჩართული მოვლენებში და არა ისეთი მიუღებელი კვლევებისგან, რომლებსაც კოლუმბიის უნივერსიტეტი და ვირჯინიის ტექნიკური უნივერსიტეტი ახლაც ატარებს. People need to really talk to those who are involved and listen. გასაგებია თქვენი შეხედულება აკადემიურ წრეებზე, მაგრამ მე ვსაუბრობ მთავრობის ან პარლამენტის მიერ ჩატარებულ გამოძიებაზე. რა უნდა იყოს ამ გამოძიების მიზანი? გარემოებების დადგენა, დამნაშავეების დასჯა თუ რაიმე სხვა? I can't imagine what crimes people could have imagined were committed by. არ ვიცი რა დანაშაული შეიძლება ყოფილიყო ჩადენილი პოლიტიკის შემმუშავებლების მიერ, რომლებიც ყველა ხერხით ცდილობდნენ ქვეყნის გადარჩენას. მაშინ, როცა მეზობელი ქვეყნის ზომით 100-ჯერ დიდი ჯარი ქვეყანას თავს დაესხა. თუ დანაშაული ჩადენილი იყო, რა თქმა უნდა, დამნაშავეები უნდა დაისაჯონ, მაგრამ ეს უნდა იყოს სისხლის სამართლის გამოძიება. პარლამენტმა და მთავრობამ გამოძიება იმისთვის უნდა ჩაატაროს, რომ შესწავლილი იქნას სამხედრო პოლიტიკური გადაწყვეტილებები ისტორიის დასადგენად, შეცდომების გამოსავლენად, გაკვეთილის სასწავლად ან ახალი მექანიზმების შესამუშავებლად, იმისთვის, რომ ღმერთმა დაგვიფაროს და ისევ რომ აღმოჩნდეთ მსგავს სიტუაციაში, რა უნდა გავაკეთოთ უკეთესად. What do you think about the rapprochement policy that რას ფიქრობთ საქართველოს ახალი მთავრობის პოლიტიკაზე რუსეთთან მიმართებაში? შეიძლება ეს პროცესი ქვეყანას გრძელვადიან გეგმებში დადებითად გამოადგეს? თუ როგორც ზოგი ამბობს, ეს პროცესი საქართველოს მარტო დატოვებს რუსეთთან? But it depends on the Georgian government entirely. You know, countries leadership. ეს საქართველოს მთავრობაზეა დამოკიდებული და მათი გადასაწყვეტია, მაგრამ ის ცხადია, რომ ხალხებს ერთმანეთი მოსწონთ. რუსეთი საქართველოს ბუნებრივი პარტნიორია ვაჭრობაში. ბევრი კარგი საქმის გაკეთება შეიძლება რეგიონში რუსეთსა და საქართველოს ერთმანეთთან კარგი ურთიერთობა რომ ჰქონდეთ. თუ საქართველოს მთავრობამ რუსეთთან ურთიერთობის ნორმალიზება შეძლო და ამასთან დასავლეთთან კარგი ურთიერთობა შეინარჩუნა, მაშინ საქართველოს ნატოს წევრი ქვეყანასავით მოიქცევა. გერმანიას რუსეთთან სტრატეგიული პარტნიორობა აქვს, რატომ არ შეუძლია საქართველოსაც იგივე ჰქონდეს? აქ მთავარი შეკითხვა ის არის, თუ რამდენად ადგას ახალი მთავრობა ევროატლანტიკურ ვექტორს. ჩანს, რომ ისინი სწორ გზას ადგანან. წლის დასაწყისში ამერიკაში ბევრი ვიყავით შეშფოთებული საქართველოს მიმართულებაზე, მაგრამ შემდეგ იყო პარლამენტის ერთობლივი დეკლარაცია, რომლის ერთ-ერთი ორგანიზატორი თედო ჯაფარიძე იყო. მთავრობაში არიან ისეთი ადამიანები, როგორიცაა მაგალითად ირაკლი ალასანი, რომელმაც მთელი კარიერა დაუთმო საქართველოს ნატოში გაწევრიანების ძალისხმევას. ასე რომ არ მგონია, რომ ნატო და რუსეთი ურთიერთგამომრიცხავი თემები იყოს საქართველოსთვის. So I don't think these are exclusionary in any way. Just very briefly, the changes after since last October. რას ფიქრობთ მიმდინარე პოლიტიკურ ვითარებაზე საქართველოში? თქვენი აზრით, ბოლო არჩევნების შემდეგ როგორ ვითარდება დემოკრატია ქვეყანაში? Yeah, well, I haven't focused as much on Georgian domestic politics lately as I used to. I mean, I run a უკანასკნელ პერიოდში საქართველოს შიდა პოლიტიკაზე ისეთ ყურადღებას ვეღარ ვამახვილებ. მაგრამ როგორც დამკვირვებელი შემიძლია ის თქვა, რომ საქართველოს მთავრობამ საკუთარი პოზიციები დააზიანა მმართველობის დასაწყისში, როცა შექმნა პოლიტიკური დაპატიმრებების შტაბ-ბეჭდილება. საქართველოში მეგობრებთან საუბრისას ხშირად მესმის, რომ ეს არ არის პოლიტიკურად მოტივირებული დაკავებები და დანაშაული ნამდვილად იყო ჩადენილი. ძალიან კარგი, მაშინ ჩაატარეთ გამოძიება. ვაშინგტონში ვიცით რა ხდება. ხალხს გონია, რომ საქართველოში დემოკრატია არ ვითარდება სწორედ ამ პოლიტიკურად მოტივირებული დაპატიმრებების გამო. მე არ ვიცი, რომ ისინი პოლიტიკური დაპატიმრებებია. მე უფრო ის მაშფოთებდა, რომ თავიდან საქართველოს გეოპოლიტიკურ მიზნებში შერეული გზავნილები გაავრცელა. მაგალითად, აღმოსავლეთ-დასავლეთის მაგისტრალს და ბაქო-თბილისი-ყარსის რკინიგზას თითქოს დასავლეთ საქართველოს აფხაზეთის სომხეთის რკინიგზა ამჯობინა.
ეს თავიდან ფოკუსის შეცვლას გავდა, მაგრამ მას შემდეგ ბევრი რამ გაირკვა. ასევე იყო ძალადობისა და დაშინების ფაქტებით, რასაც ვაშინგტონში ეჭვით უყურებენ. მაგრამ ვარდების რევოლუციის შემდეგ პოლიტიკა საქართველოში ყოველთვის უხეში თამაში იყო. არ მგონია, რომ სათანადოდ ვარ ინფორმირებული შიდა პოლიტიკაზე იმისთვის, რომ საღი ანალიზი გავაკეთო. ერთი რაც შემიძლია ვთქვა არის ის, რომ რაც უფრო ნაკლებია პოლიტიკური ანგარიშწორების ეჭვი და რაც უფრო მკაფიოდაა ჩამოყალიბებული საქართველოს საგარეო კურსი, მით უფრო კომფორტულად გრძნობთ თავს ჩვენ დასავლეთში. And the clearer the statement of alignment is of Georgia with its Western friends and allies, the more comfortable we all are here in the West. Great. Thank you so much. Thanks. Yeah.